გამარჯობათ, გამარჯობათ. ხაზზე არის გიორგი შელიძე, იგივე როგორც და აკაი. და ძვირფასო მეგობრებო, დღეს არის 11 აპრილი და მინდა გითხრათ, რომ გავედით ლივს კონოსუბარაშის ფილმის გახმოვანებას. დავამთავრე რა ფაქტიურად. ხო, ახლა უბრალოდ სამონტაჟო არის და რაღაცა, მაგრამ ესე იგი ანიმე იქნება ხვალ 12 აპრილს, ვინაიდან და რადგანაც 12 რიცხვი ძალიან მიყვარს. და მინდოდა რომ დამემთხვია წინათ ვეშიც 12 რიცხვშიც ჩვენ ქონდა საზღვარს მიღმას ფილმი. იმის წინათ ვეში ქონდა მე მგონი, მე არ ვარ ამ სამყაროდან, მაგრამ მეც მინდა სიყვარულის ფილმი. და რაღაც ძალიან მომთხოვრა ფილმებს. უბრალოდ მინდა შეხედოთ აი ასეთ რაღაცას. მოიცოთ. მოკლედ ესე იგი, ჩვენ აგვაქრა 3235. და ეს იცით რა არის? მართალია. ეს არის იმ ხმების ჩანაწერის რაოდენობა, რაც დამჭირდა ამ ფილმის გახმოვანებისთვის. ანუ შავი და თეთრი მასალა რო ერთად ავიღოთ. აბსოლუტური რეკორდი მოხსნა ამ ანიმემ. პირადად ჩემი. და რა ვიცი, მეტი მოგცა მოგეწონებათ. ახლა დაგემშვიდობებით, ძალიან დიდი ხანი დამჭირდება ამის დასამონტაჟებლად და ყველა ვარიანტში დაიდება ხვალ. ასე რომ არ მოიწვინოთ. დავთიშოთ, აბა, ნახვამდის.